ასოციაცია მშვიდობიანი და საქმიანი კავკასია ქუთაისში 2004 წელს დაფუძნდა. ამ ხნის მანძილზე ორგანიზაციამ კონფლიქტის ზონაში მცხოვრები ადამიანებისთვის არაერთი სასიკეთო საქმე გააკეთა. ბოლო პერიოდში კი ასოციაციამ მოაწყო სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების ხელშემწყობი ტურები. შემუშავდა პარტნიორული ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ბიზნეს პროექტები. მეფუტკრეობის პროექტი დაფინანსდა. აფხაზურ მხარეს სწელდება და ოსურ მხარესაც სწელდება ეს პროექტი. ეს არის ქსელური პროექტი, სადაც ფერმერებს ეხმარება განავითარონ თავიანთი საფუტკრე მეურნეობები. არის ვაჭრობის ხელშემწყობი პროექტი, რამოდენიმე პროექტი. იყო თქვათ ავეჯის რესტავრაციის პროექტი. აფხაზურ მხარეს მოხერდა მისი გაკეთება. ათთვიანი პროექტი მიზნად ისახავდა იძულებით გადაადგილებულ პირთა დასაქმებასა და გაყოფილი თემების დაახლოებას. პროექტი იმდენად მნიშვნელოვანია კონფლიქტის ტრანსფორმაციისათვის, რომ შეიძლება ითქვას, რომ არნახული შედეგები მივიღეთ. მე შემიძლია გითხრათ, რა გავიარეთ და რა გაიარა ჩვენი პროექტის ფარგლებში კონფლიქტის ზონაში მცხოვრებმა, ჩვენმა ხალხმა. მათ გაიარეს ტრენინგები, კონსულტაციები, განათლების საკითხებში, სამედიცინო საკითხებში, იურიდიულ საკითხებში, ვაჭრობა ეკონომიკის საკითხებში. მუდმივად ვართ სატელეფონო კავშირზე, სოციალური ქსელებით. დღემდე, მიუხედავად იმისა, რომ პროექტი დამთავრდა, დღემდე გვაქვს თითქმის პროექტი გრძელდება, შეიძლება ითქვას ასე, რომ მუდმივად არის კითხვები, კონსულტაციების მიღება. ასოციაცია მშვიდობიანი და საქმიანი კავკასია ორიენტირებულია ნდობის აღდგენასა და ადამიანების დაახლოებაზე. მათი დაკვირვებით ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ინტეგრაციული პროცესის გაღრმავება ეკონომიკურ ჭრილში კიდევ უფრო მარტივია. ჩვენი პროექტები თავიდან ბოლომდე ორიენტირებულია სუსტად ნდობის აღდგენა და ადამიანების დაახლოებაზე. ახლა რა მუშაობს ყველაზე მეტად და კარგად ამ მიზნის მისაღწევად? ჩვენ დავიწყეთ ეკონომიკური კავშირებით. ამაზე ცოტა ვისაუბრეთ. არაფერი ისე არ აახლოებს ადამიანებს, როგორც ერთობლივი საქმიანობა და მათი ოჯახების რჩენისთვის წყაროს ერთობლივად მოპოვება. ეს ძალიან აახლოებს ადამიანებს და ამაში არაერთხელ დავწუდით, როცა ჩვენ ამ მიმართულებით დავიწყეთ მუშაობა. მეორე, ამ ეკონომიკურ პროექტზე მუშაობის დროს აღმოცენდა ფაქტიურად სამედიცინო პროექტი. ანუ ადამიანებს, რომელიც დაგვიახლოვდნენ, გაუჩნდათ სურვილი ეთხოვა ჩვენთვის ხელი შეგვეწყო ვიღაცის ოჯახის წევრის სამკურნალო წამოყვანა, დიაგნოსტირება, რაღაც დიაგნოზის დაზუსტება. უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბევრმა გაიარა უკვე ჩვენი სამედიცინო მომსახურების ჩვენი სერვისები, ასე ვთქვათ, ამიმართულებით და აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 70-80% ის დიაგნოზები, რომლითაც ისინი ჩამოდიან, არ დასტურდება ჩვენთან. ასოციაცია მშვიდობიანი და საქმიანი კავკასია კონფლიქტის ზონაში მცხოვრებლების ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებაზეც ზრუნავს. ჰუმანიტარული სამედიცინო მომსახურება გაეწია ოკუპირებული ტერიტორიებიდან გადმოყვანილ 280 ეთნიკურ აფხას და 30-ზე მეტ ეთნიკურ ოსს.